საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, ცხეთა თბილისისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტს ილია მეორეს. გთხოვთ, ჩვენო უწმინდესო და უნეტარესო, ვერ ნიკოლოს, წმინდა ვერ ნიკოლოს, აღუდგინოთ ღელმთავრობა მცხეთაში. ჩვენ ვართ აფხაზეთიდან მდევნელები, რომელიც მოგმართავთ ამ თხოვნით, უერთდებით სრულიად საქართველოს. ჩვენ ვიცით წმინდა ბერი ნიკოლოზის უამრავი სასწაულები, ვის არის მკურნალი, ჩვენი ერთადერთი იმედი და გთხოვთ ეს იმედი არ წაგვართვათ ისედაც დანგრეულ საქართველოს და აღუდგინოთ მღვდელმთავრობა. ვიყავით აფხაზეთში ჩასულები და მარტო ქართველები კი არა, იქ აფხაზეთში მოხდა ესეთი რამ, რომ აფხაზებმა როგორც კი ნახეს მამა ნიკოლოზის სურათი ირწმუნეს და ასე თქვეს, ეს არის წმინდა ბერი, ჩვენ გჯერავს და გწამს მისიო. სურათები სათითაოდ გთხოვეს და დაურიგეთ აფხაზებს. დღემდე გრძელდება ხელმოწერები. ეხლა ჩამოვიტანეთ ნახევარი. კიდევ ველოდებით ხელმოწერებს. ძალიან გთხოვთ აღუდგინოთ მღვდელმთავრობა ჩვენ წმინდა ბერ ნიკოლოზს, რომელიც არის ჩვენთვის უძვირფასესი ადამიანი. ჩვენ აქ მოვდივართ, ვიცით, რომ აქ როდესაც მოვდივართ, ყველაფერი ხდება სასიკეთოდ ჩვენ და მთელი საქართველოსთვის. პირადად მე და ჩემს ოჯახს იმდენი სასწაული მოგვივლინა, უღმესი მადლობა მამა ნიკოლოზ ამისთვის. აი ყოველწვის ყოველწავს მინდა მუხზე დავკე ჩოხვით მოვიდე და ხოლო მადლობა და შენდობა დიდება უფასი. მამა ნიკოლოზის სასწაულებს ახდენს 67 წლის დედამყარს და ძალიან ავად არის დიაბეტი ქანის გამოდებული. ყოველ დღე დადის, დღეს არ გამოტოვებს, ვარ მოვიდეს. დაი მამა ნიკოლოზის მადლით განიხონა თეზისა განიხონა. თითოეული ადამიანის სულში ჩნდება მამა ნიკოლოზი. მორჩილა საცხოვრო. ეს არის ჩვენი ბუდეში, აფხაზეთიდან დევნილი ყველა ხალხს ჯერა, რომ მამა ნიკოლოზი ჩვენ დაბრუნებს აფხაზეთში. ძალიან გთხოვთ და გემოდარით ხალხ მომიწვიოთ. იარეს და ჩვენ საქართველოს გადარჩენა მამა ნიკოლოზზე ხდება. როგორც სახელდა აღვიქვით წმინდა ბერ ნიკოლოზს აფხაზეთის სახელით. დიდი ყოფას.